Telecompania sezonii țarmogidgent. Hovel Shabbat, Sagamus Rua Saatide. Peso Ciubinidzi Sautoro Gadacema, Stalin. Jurnalisturi gamuzieba cikli Stalinur epokaze. Tsarsulis realobis tanamedrove khedva. Daparuli saidumlo faktebi. Gakhsnili arkivebi da daugjerebeli simartli. Sagamshudo bisa zvirpaso telemagurebo, mogesalmebit. Es telekompania sezonia, chemis autoro gadatsemit Stalin. Dgevndeli gadatsemis monologi chota ghimilis momgurelia. Albat chems ukan khedavt patara, tsalen patara, arch radavarkva am nakhats u karikaturas sloganit pero. Ეს რას ნიშნავს, ყველა მიცით. როდის იყენებენ ამ ფრაზას, ესეც იცით. ისიც ჩემზე კარგად იცით, რომ აი ეს ნახატი ყოველთვის აქტუალურია. ისიც კარგად მოგეხსენებათ, რომ არა მხოლოდ ცნობად სახებსა და ეგრეთ წოდებულ შოუ ბიზნესში, არამედ თანამედროვე პოლიტიკაში. მეტიც ქართულ პოლიტიკას არ გულისხმობ, უბრალოდ არა მხოლოდ ქართულ პოლიტიკას, მსოფლიო პოლიტიკაში აი ეს დღეს ძალიან მოდაშია. როცა ამ გადაცემის სტენდაპი იწერება და მონოლოგი, მსოფლიო პოლიტიკა არეულია. Lagdeba movlenebi. Ჭადრაკის დაფას გავს ეს ყველაფერი და ჭადრაკის დაფაზე განლაგებული ფიგურების სულა წინასარ გათვლის საშუალებით შეიძლება მხოლოდ კარგმა მოჭადრაკემ გამოიცნოს. Მაგრამ რამდენად ბევრი კარგი მოჭადრაკე ყავს მსოფლიო პოლიტიკას. Სამწუხაროდ ბოლომა გვაჩვენა რომ არც თუ ისე ბევრი, მეტიც და უარესიც კარგი მოჭადრაკეები კი არა, აი ამ პეროთი მომუშავე ხალხი უფრო ბევრი ყოს ვიდრე გონებით. Მუსკულებზე ყურება და მათი თამაში 21 საუკუნის გლობალურ პოლიტიკაში წარმოუდგენლად მეჩვენებოდა, მაგრამ არა. Მეორე პლანზე გადაიწია გლობალურმა დათბობამ, ყინულების ზნობამ, შიმშილმა და სხვა ყოფითმა ძალიან სერიოზულმა პრობლემებმა. Და ახლა ამის გამო დედამიწაზე ომი მეფობს. Არ ვიცი და განმეორდები გადაცემის ჩაწერის დღეს და ამ მონოლოგის თხრობის მომენტში ჯერ გარკვეული არაფერია და არაფერი დამთავრებული არ არის. Გულით მინდა რომ როცა ეს გადაცემა ეთერში გავა, მაშინ ყველაფერი დამთავრებული იყოს. Მორჩეს ერების განადგურება და საბოლოო ჯამში ის რაც ყველაზე მეტად გჭირდება, მშვიდობამ დაისადგუროს. Მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ, საავტორო გადაცემით სტალინი, ტელეკომპანია სეზონს. Დანაშაული კაცობრიობის წინაშე. Albat am სიტყვების ქვეშ ბევრი რამ გაგახსენდებათ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ამერიკის ატომური ჰეგემონია, ჰიროსიმა და ნაგასაკი. Ორი არა სამხედრო ქალაქი. Სრულიად უდანაშაულოდ დაღუპული 100,000-ობით ადამიანი. ეს არის შედეგი ატომური დაბომბვისა. Тема, რომელიც ახლა უნდა მოისმინოთ, სწორედაც რომ ატომურ ჰეგემონიას ეხება. Ვინ იქნებოდა პირველი, ვინ შექმნიდა პირველი ატომურ ბომბს? გერმანიის, ამერიკის, საბჭოთა კავშირის გამალებული სწრაფვა
პირველობისკენ. ვინ დაასწრო, ვინ გამოიყენა პირველად და იმედია უკანასკნელად კაცობრიობის წინააღმდეგ ატომური ბომბი? ვინ გამოსცადა, ვინ, სად, რატომ? Თემა, რომელიც დღეს დიდი აქტუალობით სარგებლობს. ეს ატომური ბომბია. Და საბჭოთა კავშირის როლი ატომური ბომბის შექმნაში ბერიას ხაზით. Ვინ ვის და რა ნახაზები მოპარა დაზვერვის დახმარებით. Ბერიას ხელმძღვანელობით შექმნილი ატომური იარაღით რუსები დღესაც მთელ სოფლიოს ემუქრებიან. ისტორიის მკვლევარი თენგიზ თხილავა ბერიას ხელმძღვანელობით შექმნილი ატომური იარაღის შესახებ საუბრობს. 1953 წლის 19 ივნისს ნიუ-იორკის შტატის უენჩესტერის ოლქის ქალაქ ოსინინში, სინგ-სინგის ცნობილ ციხეში, ელექტროსკამზე სიკვდილით დასაჯეს ცოლ-ქმარი, ჯულიუს და ეტელ როზენბერგები. ბრალდებულნი საბჭოთა დაზვერვისთვის ამერიკული ატომური ბომბის შესახებ საიდუმლო დოკუმენტების გადაცემაში იყვნენ. ზოგიერთი სპეციალისტი შემდგომში ეჭვს გამოთქვამდა, რომ როზენბერგებს რაიმე მნიშვნელოვან დოკუმენტაციაზე მიუწვდებოდათ ხელი. საბჭოთა სპეცსამსახურების ცნობილი ხელმძღვანელი გენერალი პაველ სუდოპლატოვი თავის მოგონებებში დაზვერვა და კრემლი არასასურველი მოწმის ჩანაწერები წერს, რომ როზენბერგების როლი ამერიკული საიდუმლო დოკუმენტაციის საბჭოთა დაზვერვისთვის გადაცემაში გაზვიადებულია. სინამდვილეში არავითარი კავშირი არ ჰქონდათ ინფორმაციის ძირითად წყაროსთან. საბჭოთა კავშირში ადრეულ 30-იანებიდან მიმდინარეობდა რადიოქიმიური კვლევები. 1940 წელს ხარკოვის ფიზიკა-ტექნიკური ინსტიტუტში ატომური ბომბის პირველი პროექტი შეიქმნა. თუმცა დარგის აღიარებულმა ავტორიტეტებმა, რადიოქიმიკოსმა პროფესორმა ვიტალი ხლოპინმა, ის უარყოფითად შეაფასა. პროექტში აღწერილი სახით მისი რეალიზება შეუძლებელია. ამასობაში 1918 წლის დეკემბერში გერმანელმა მეცნიერებმა ოტო ხანმა და ფრიც შტრანსმანმა მსოფლიოში პირველებმა შეძლეს ურანის ატომის ბირთვის ხელოვნური გახლეჩა. 1919 წლის გაზაფხულზე გერმანიიდან ურანის გატანა აიგრძალა. ბელგიური კომპანია უინიონ მინიერისგან, რომელიც ბელგიის კონგოში ურანის საბადოებს ამუშავებდა, სასწრაფოდ შეიძინეს დიდი რაოდენობით ურანი. 1939 წლის 27 სექტემბერს მუშა ჯგუფის თათბირზე ატომური იარაღის შექმნა 9-12 თვის განმავლობაში ჩაითვალა შესაძლებლად, რაც არარეალური ვადა იყო. მითუმეტეს, რომ ჰანსი და კიდევ რამდენიმე მეცნიერი ნაცისტების მხარს არასდროს არ იჭერდნენ და მაინც და მაინც არ ჩქარობდნენ მათთვის ახალი იარაღის დამზადებას. 1942-43 წლებიდან გერმანიის ხელისუფლებამ გადაწყვიტა შეეჩერებინა ახალი იარაღსა და საბრძოლო ტექნიკაზე მუშაობა, თუ ის გარანტირებულად 6 თვეში შედეგს ვერ იძლეოდა. ამგვარად, საუკეთესო მეცნიერების ყოლის მიუხედავად, გერმანელებმა ატომური იარაღი ვერ შექმნეს. თუმცა ამ მეცნიერების კვლევებს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამერიკული და საბჭოთა ატომური ბომბების შექმნისთვის. 1939 წლის აგვისტოში წარმოშობით უნგრელმა ამერიკელმა მეცნიერმა ლეო სილარდმა და იუნჯინ ვიგნერმა წერილი მისწერეს პრეზიდენტ ფრანკლინ დელანო რუზველტს. წერილს ხელი ალბერტ აინშტაინმაც მოაწერა. ისინი პრეზიდენტს აფრთხილებდნენ, რომ გერმანიას შესაძლოა ატომური იარაღის შექმნა დაეწყო და საჭირო იყო ამერიკას დიდი რაოდენობით ურანის მადანი შეეძინა. რუზველტმა სტანდარტების ეროვნული ბიუროს დირექტორი ლაიმან ბრიქსი ურანის კომიტეტის მეთაურა დანიშნა და პრობლემის არსში გარკვევა დაავალა. 1 ნოემბერს კომიტეტმა პრეზიდენტს მოახსენა, რომ ურანის გამოყენებით ახალი დამანგრეველი იარაღის შექმნა შეიძლებოდა. ასე დაიწყო ეგრეთ წოდებული მანჰეტენის პროექტი. 1944 წლისთვის ამ პროექტში 129,000 კაცი იყო ჩართული.
Akedan kholod ertma protsentma itsoda proyektis miznis shesakheb. Mushaoba 41 წლის დეკემბერში შტატების მეორე მსოფლიოში ჩართვამ დააჩქარა. ურანს ბელგიის კონგოში შინკოლონვეს საბადოებზე მოიპოვებდნენ. კომპანია უინიონ მინიერის მართლობის თავმჯდომარემ, ბელგიელმა ინჟინერმა და ბიზნესმენმა ედგარ სენჟიემ 1939 წლის შემოდგომაზე ბრიტანეთში ყოფნისას გაიგო, რომ თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა ურანს და რა საშიში იყო, თუ ის ხელში მტერს ჩაუვარდებოდა. ამ დროს სენჟიეს დაუკავშირდნენ ფრანგი მეცნიერები ფრედერიკ ჟოლიოკიურის ხელმძღვანელობით და ფრანგული ატომური იარაღის შექმნაში მონაწილეობა შესთავაზეს. თუმცა საფრანგეთი მალე დამარცხდა და ეს პროექტი საბოლოოდ შეჩერდა. სენჟიემ იმდენი მოახერხა, რომ შინკოლობებში მოპოვებული ურანის მადნის დიდი ნაწილი დაახლოებით 1000 ტონამდე 1942 წელს კონგოდან ამერიკაში გაიტანა. ნიუ-იორკში შეინახა და შემდეგ ამერიკელებსაც გადასცა. ამან ამერიკელებს მუშაობა გაუადვილა. მანჰეტენის პროექტში მონაწილეობდნენ როგორც ამერიკელი, ასევე გერმანიიდან, იტალიიდან და ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან ემიგრირებული მეცნიერები: ენრიკო ფერმი, რუდოლფ პაიერფსი, ოტო ფიშერი, კლაუს ფუქსი, ნილს ბორი და სხვანი. საბჭოთა კავშირის დაზვერვამ 1941 წლის სექტემბრიდან დაიწყო ინფორმაციის მოპოვება ინგლისისა და ამერიკის სამეცნიერო წრეების მიერ ატომური იარაღის შესაქმნელად ინტენსიური მუშაობის შესახებ. პირველი იყო ბრიტანელების მოხსენება, რომელიც 1941 წლის 16 სექტემბერს წარედგინა სამთავრობო კომიტეტს. 17-ში კი ცნობილი კემბრიჯის ხუთეულის კიმ ფილზი და სხვანი წევრის ჯონ კენკროსის წყალობით უკვე საბჭოთა შინაჰკომის საგარეო დაზვერვის განყოფილების უფროს მიხაილ ფიტინს ჰქონდა. კენკროსი ბრიტანეთის საიმპერიო სამხედრო კაბინეტის მდივნის ლორდ მორის ჰენკის მდივანი იყო. მისი მიწოდებული ინფორმაციიდან ჩანდა, რომ ატომური ბომბის შექმნა უკვე ომის დასრულებამდე იყო შესაძლებელი. ფიტინმა კენკროსის ინფორმაციის შესახებ შინაგან საქმეთა სახალხო კომისარ ლავრენტი ბერიას მოახსენა. ბერიამ ბრძანა ეს მონაცემები შინაჰკომის მეოთხე განყოფილებისთვის გადაეცათ, რომელიც სამეცნიერო კვლევებით იყო დაკავებული. ფაქტობრივად ამ მომენტიდან დაიწყო საბჭოთა ატომური იარაღის შექმნაზე პრაქტიკული მუშაობა. საბჭოთა დაზერვა აქტიურად მუშაობდა ამერიკაშიც. განსაკუთრებით გაძლიერდა საბჭოთა სადაზვერვო საქმიანობა ამერიკაში ცოლქმარ ვასილი და ელიზაბეტა ზარუბინების ჩასვლის შემდეგ. ვასილი ზარუბინი საბჭოთა რეზიდენტი იყო ამერიკაში. 1942 წლის 28 სექტემბერს საბჭოთა კავშირის თავდაცვის სახელმწიფო კომიტეტის ბრძანებულებით საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ურანის ბირთვის გახლეჩით მიღებული ატომური ენერგიის გამოყენებაზე მუშაობის განახლება დაევალათ. 1943 წლის 11 თებერვალს სტალინმა ხელი მოაწერა ბრძანებულებას ატომური იარაღის შესაქმნელად პრაქტიკული სამუშაოების პროგრამების შესახებ. პროგრამის ხელმძღვანელობა სტალინმა თავის მოადგილეს ვიაჩესლავ მოლოტოვს დააკისრა. მან თავის მხრივ პროგრამის სამეცნიერო ხელმძღვანელად იგორ კურჩატოვი დანიშნა. 44 წლის 3 დეკემბრიდან კი სტალინის ბრძანებულებით ურანის სამუშაოების განვითარებაზე ყურადღების მიქცევა თავად ბერიას დაევალა. 1945 წლის 16 ივნისს ნიუ-მექსიკოს შტატში ალამაგორდოს პოლიგონზე ამერიკელმა პირველი ატომური ბომბი გამოსცადეს. ამან საბჭოთა კავშირში მუშაობა დააჩქარა. ის კიდევ უფრო დაიძაბა 6 აგვისტოს ჰიროსიმის და 9 აგვისტოს ნაგასაკის ატომური დაბომბის შემდეგ. 1945 წლის 20 აგვისტოს შეიქმნა საბჭოთა კავშირის თავდაცვის სახელმწიფო კომიტეტთან არსებული საგანგებო კომიტეტი, რომლის თავმჯდომარეც ბერია გახდა. შემდგომში ამ კომიტეტს საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოსთან არსებული საგანგებო კომიტეტი ეწოდა.
Academicosi Yuri Kharitoni Berias ase ixsenebda. Fantastikurad rtuli figura. Sashineli magram zalian chkuiani. Is chven zalian gvekhmareboda im khriv rom tsilobda gaego chveni saqiroebebi da tavisi titkmis usazro dalauplebis tsqalobit praktikuli sakitkhebis გაურთულებლად გადაწყვეტაში დაგხმარებოდა. Როცა ბერიამ ხელმძღვანელობა აიღო, მე მასთან შეხვედრა და საუბარი მიწევდა. Რადგან ამერიკელების მიერ მათი ბომბის გამოცდის შემდეგ ძალიან დაძაბულ ტემპში მუშაობა მოგვიხდა. ბერიას როლი დიდი იყო. Ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პროექტში გერმანელი მეცნიერების ჩართვას. Ისინი სხვადასხვა ადგილას, მათ შორის სამხედრო ტყვეთა საბჭოთა და პოლონურ ბანაკებშიც იპოვეს. გერმანელ მეცნიერთა დაახლოებით 300 კაციანი ჯგუფი სოხუმში ჩაიყვანეს. აქ დიდი მთავრის ალექსანდრ მიხაილოვიჩის და მილიონერის და მეცენატის ნიკოლაი სმეცკის ყოფილ მამულებში სანატორიუმები სინოპი და აგუძერა შეიქმნა ორი ცენტრი. Manfred von Ardensa და Gustav Hertz-ის ხელმძღვანელობით. Აქ მუშაობდნენ გამოჩენილი მეცნიერები: Nikolaus Rilli, Max Vollmer, Peter Thyssen და სხვანი. გერმანიიდან ამ ცენტრებში მოწყობილობები და დანადგარებიც გადაიტანეს. ამ ცენტრების საფუძველზე შეიქმნა ზუსტადაც სოხუმის ფიზიკა-მათემატიკის ტექნიკური ინსტიტუტი. გერმანიიდან წაიღეს ურანის ნედლეულიც. Aman მეცნიერებს ერთი წელი მოაგებინა, ვიდრე საბჭოთა კავშირი საკუთარ ურანს აღმოაჩენდა. Აუცილებელი გახდა ატომური მრეწველობის დარგის ნულიდან შექმნა. Aman მთელი საქარხნო ქალაქების აგება მოითხოვა. ბერია მთლიანად ამ საქმეზე იყო გადართული. Იმ დროს ახალგაზრდა მეცნიერი ნინელ ეპატოვა იხსენებდა, როგორ ჩავიდა ბერია ჩელიაბინსკის ოლქში დახურულ ქალაქ Chelyabinsk 40-ის ახლა ამ ქალაქს Ozyorsk-ი ქვია მშენებლობაზე. Პირველი საბჭოთა ატომური ბომბი გამოსცადეს 1949 წლის 29 აგვისტოს ყაზახეთში სპეციალურად აშენებულ სემიპალატონსკის პოლიგონზე. ლავრენტი ბერიამ თავისი მოვალეობა პირნათლად შეასრულა. Ამასობაში 1953 წლის 1 თებერვალს ამერიკაში სათავე დაედო პროექტ ვენონის საბჭოთა დაზვერვის შიფროგრამების გაშიფრას, რომელიც 1980 წლის ოქტომბერში საბოლოოდ დაიხურა. 46 წელს კრიპტოლოგმა მერედით გარდნერმა 44 წლის შიფროგრამა გაშიფრა და ნახა, რომ ლაპარაკი ატომური იარაღზე იყო. რა თქმა უნდა, ამერიკელმა სპეცსამსახურებმა ძიება დაიწყეს. სუდოპლატოვის თქმით, Julius და Ethel Rosenberg-ები საბჭოთა დაზვერვისთვის 1928 წლიდან მუშაობდნენ. Julius-ი ელექტროინჟინერი იყო და კავშირგაბმულობის ჯარების სამოქალაქო ინსპექტორად მსახურობდა, რაც აღმოსავლეთ სანაპიროს სამხედრო ქარხნების დათვალიერების უფლებას იძლეოდა. Rosenberg-ი კომუნისტობის გამო 1945 წელს დაითხოვეს სამსახურიდან, მაგრამ ამ დროისთვის მას გადაბირებული ჰყავდა ცოლის ძმა, დევიდ გრინგლასი, ამერიკის არმიის სერჟანტი და ლოს-ალამოსის ატომური ცენტრის მექანიკოსი. მას ფასეული ინფორმაცია გამოჰქონდა იქიდან. მაგალითად, გამოიტანა ნაგასაკში ჩაგდებული ამერიკული ბომბის სრული ნახაზები. ამერიკელმა კონტრზვერავებმა დაადგინეს, რომ საბჭოთა დაზვერვასთან თანამშრომლობდა ბრიტანეთში მცხოვრები გერმანელი მეცნიერი კლაუს ფუქსიც, გერმანიის კომპარტიის წევრი. ის ხელისუფლებაში ნაცისტების მისვლის მერე ბრიტანეთში გაიქცა და მანჰეტენის ჯგუფშიც ბრიტანელი მეცნიერების რეკომენდაციით მიიღეს. ამ დროისთვის უინსტონ ჩერჩილის გადაწყვეტილებით ბრიტანული ატომური პროექტი უკვე ამერიკულს იყო მიმული. ფუქსმა საბჭოთა დაზვერვის მნიშვნელოვანი მეკავშირე ამერიკელი ჰარი გოლდი დაასახელა, რომელიც ამერიკელებმა 1950 წლის 22 მაისს დააპატიმრეს. გოლდს სიკვდილით დასჯა ემუქრებოდა, ამიტომ გამოძიებასთან ითანამშრომლა და გრინგლასები დაასახელა. თავის მხრივ გრინგლასლებმა როზენბერგები საბოლოოდ სიკვდილით მხოლოდ ეს ორი დასაჯეს.
Rabeti ეცია ლავრენტი ბერიას, ვიცით. Rosenbergების დაშჩიდან ცოტა ხანში ის ის დააპატიმრეს. ოფიციალური ვერსიით 1953 წლის 26 ივნის 23 დეკემბერს კი დახვრიტეს. Ბერიას ხელმძღვანელობით შექმნილი ატომური იარაღით რუსები სხვათაშორის დღესაც მსოფლიოს აზანზარებენ. Ფიქრობს ავტორი მანანა გაბრიჩიძე. Сюжеты, რომელიც ახლა მინდა წარმოგიდგინოთ, იმდენად საინტერესო მასალა აღმოჩნდა ჩემთვის, რომ რამდენჯერმე გადავავლე თვალი და ყოველ მომდევნო მოსმენის დროს ახალ-ახალი იდეები მეპოვებოდა. Რა არის საქართველოს და ირანის ურთიერთობის ისტორია? დიახ, ირანის მტერმეგობარი, ასე შეიძლება მოიხსენოთ ეს ქვეყანა, რადგან Irani რომ დიდი ხნის პერიოდში საქართველოს ისტორიული მტერი იყო ეს ცნობილია და ახლა ეს ყველაფერი ხშირ შემთხვევაში კულტურულ ურთიერთობებსაც კი მოიცავს. დიახ ბატონებო, დღეს საქართველოს ირანთან კულტურული ურთიერთობები აქვს, მაგრამ სად არის ამ მეგობრობაში დამარხული ძაღლის თავი? ვის პოზიციას ინარჩუნებს ის ირანი, რომლის დედაქალაქში ცნობილი სამეულის ისტორიული შეხვედრა შედგა? ამ რუბრიკაში ძალიან საინტერესო ამბავს მოვისმენთ. ჟურნალისტ ბესი გალადაშვილის ბლოგში კითხულობთ: საქართველოს მრავალსაუკუნოვანი მტერმეგობარი კვლავ აგრესორს უჭერს მხარს? Საქართველოსა და ირანს 1925 წლამდე სპარსეთად რომ იწოდებოდა მრავალსაუკუნოვანი მტერმეგობრობა აკავშირებს. იმედია მტრობა წასულ ჩაბარდა და ამჟამად მხოლოდ პარტნიორობისა და მეგობრობის გზით ვივლით. რა რეალობა გვაქვს დღეს? საქართველო სამ დიდ სახელმწიფოს, თურქეთს, ირანსა და რუსეთს შორის იმ გეოპოლიტიკურ სივრცეშია, სადაც ისტორიულად სამივე მეზობელს პირველობის ამბიცია ჰქონდა და აქვთ ამ დროსაც. ისინი საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები არიან: ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირისა და ნატოს წევრი ქვეყნები, რომელთაც ჩვენს მიზნებთან თანხმედრილი გეოსტრატეგიული მიზნები გააჩნიათ. ზემოაღნიშნული დიდი პოტენციური საფრთხის მატარებელია, რაც პერიოდულად საქართველოს ტერიტორიაზე ამ ორი ძალის ღია და ფარულ დაპირისპირებაში გამოიხატება. მიუხედავად ტერიტორიული სიახლოვისა, საქართველოში ნაკლებად აქვთ რეალური ინფორმაცია ირანის ისლამურ რესპუბლიკაში მიმდინარე პროცესების შესახებ. და ირანშიც ცოტა თუ ვიციან საქართველოს შესახებ. საქართველოსა და ირანს შორის ამ ეტაპზე არსებული ოფიციალური ურთიერთობები სავაჭრო, ეკონომიკურსა და კულტურულ ჰუმანიტარულს არ სცილდება. და ეს ქვეყნები ერთმანეთს პირდაპირ საფრთხეს არ უქმნიან. კარგი იქნება გავიხსენოთ ირანის უახლესი ისტორია და ამ ქვეყნის სპეცსამსახურების როლი საშინაო და საგარეო პოლიტიკაში. საბჭოთა კავშირი ჯერ კიდევ სტალინის დროიდან თვალებით ჭამდა ირანს და ცდილობდა სამხრეთ კავკასიის საგარეო პოლიტიკური ჭადრაკის დაფაზე თურქეთის საპირწონედ გამოიყენებინა. მეორე მსოფლიო ომის დროს შაჰინ-შაჰმა რეზა ფეხლევიმ 1878 წელს დაბადებულმა და 1944 წელს გარდაცვლილმა უარყო ბრიტანეთისა და საბჭოთა კავშირის თხოვნა ირანში ჯარების განლაგების შესახებ. თუმცა 1941 წლის აგვისტოს ბოლოს საბჭოთა და ბრიტანეთის ჯარები ირანში შეიჭრნენ. დაიკავეს ქვეყნის ტერიტორია და შაჰი გადააყენეს. ირანის ახალ მმართველად და შაჰად მისი ვაჟი მოჰამედ რეზა ფეხლევი გახდა. 1980 წელს დაიღუპა ეს ახალგაზრდა, რომელმაც ხელი მოაწერა ხელშეკრულებას საბჭოთა კავშირთან და დიდ ბრიტანეთთან და ომი გამოუცხადა გერმანიას. ისტორიულად ირანში ყოველთვის აქტიურად მოქმედებდნენ საბჭოთა სპეცსამსახურები და მათი აგენტურა. საბჭოთა დაზვერვის სამსახურში ძირითადად აზერბაიჯანელი და სომეხი ეროვნების ემიგრანტები და საბჭოთა მოქალაქეები, მაგალითად ატაკეშიევი, ალახვერდოვი, აღაინცი, ვართანიანი და სხვები იყვნენ, რომლებიც სხვადასხვა მიზეზების გამო
თანამშრომლობდნენ საბჭოთა კავშირთან. Ბევრი მათგანი საბჭოთა არალეგალურ დაზვერვაში 10 წლეულების მანძილზე დარჩა. Ამ ფაქტორმაც უსაფრთხოების თვალსაზრისით განაპირობა ის, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს ინგლისის პრემიერ-მინისტრ ჩერჩილის და შტატების პრეზიდენტ რუზველტისა და საბჭოთა ბელადის სტალინის პირველი ერთობლივი შეხვედრა სწორედაც რომ ირანის დედაქალაქ თეირანში შედგა. ეს შეხვედრა ბევრი საინტერესო მოვლენითაა გამორჩეული. ერთ-ერთი ასეთი დასამახსოვრებელი ისტორიული ფაქტი იოსებ სტალინის მოულოდნელი ვიზიტი იყო ირანის 24 წლის შაჰთან. მანამდე მოჰამედ რეზა ფეხლები თავადი ახლა ჩერჩილს და რუზველტს და რაოდენ დიდი იყო მისი გაოცება, როცა საბჭოთა დელეგაცია ქართველი სტალინის მეთაურობით შაჰს სასახლეში თავად ეწვია. სტალინის ამ ვიზიტთან დაკავშირებით ბევრი მითი და ლეგენდა გავრცელებულია, თუმცა დოკუმენტურად დადასტურებული წყაროები ან არ არსებობს, ან ჯერ ისევ არქივებში იმალება. თუმცა სტალინის დიპლომატიურმა ეშმაკობამ ირანის საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია მაინც ვერ შეცვალა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შაჰ მოჰამედ რეზა ფეხლევი მკვეთრად პროდასავლური კურსი აირჩია. იმ პერიოდში ირანში მრავლად იყვნენ ამერიკელი, ინგლისელი და ფრანგი სამხედრო მრჩევლები და ამ ქვეყნების სპეცსამსახურების ოფიციალური წარმომადგენლები. საბჭოთა კავშირი განზე დარჩა და ამ დანაკარგის ანაზღაურება ოპერატიულ აგენტურული მუშაობის გააქტიურებით სცადა, რამაც შედეგი რა თქმა უნდა მალევე გამოიღო. 1951 წლის აპრილში შაჰმა ირანის პრემიერ-მინისტრად მოჰამედ მოსადეგი გარდაიცვალა 1967 წელს დანიშნა, რომელმაც ქვეყნის ეკონომიკის უპირველესად კი ნავთობ მომპოვებელი მრეწველობის ნაციონალიზაცია და ამ სფეროდან უცხოელი კომპანიების გაძევება გადაწყვიტა. ამის შემდეგ მოსადეგს მადა გაეხსნა და 52 წლის ივლისის დასაწყისში შაჰს უფლება მოსილების გაზრდა და ირანის არმიის მის დაქვემდებარებაში გადასვლა მოსთხოვა. ამის საპასუხოდ შაჰმა 16 ივლისს მოსადეგი თანამდებობიდან გაანთავისუფლა. ამას კი საბჭოთა დაზვერვისგან მხარდაჭერილი ირანის კომუნისტური სახალხო პარტია თუდეს მიერ კარგად ორგანიზებული საყოველთაო გაფიცვა და აჯანყება მოჰყვა. 22 ივლისს შაჰი იძულებული გახდა მოსადეგი ხელახლა დაენიშნა პრემიერ-მინისტრად. 1953 წლის თებერვალში პრემიერ-მინისტრმა მოსადეგმა შაჰს პირდაპირ შეუტია და ირანის დატოვება მოსთხოვა. მაშინ კი მიხვდნენ ბრიტანეთსა და შტატებში, რომ ირანს კარგავდნენ და ეს ქვეყანა სულ მალე საბჭოთა კავშირის პირდაპირი გავლენის ქვეშ ექცეოდა. 1953 წლის აგვისტოში CSS-მა და MIEX-მა დაგეგმეს და განახორციელეს ამერიკულ-ინგლისური საიდუმლო ოპერაცია აიაქსი, რის შედეგადაც ირანის მემარცხენე ძალების პროსაბჭოთა მთავრობა პრემიერ-მინისტრ მოჰამედ მოსადეგის მეთაურობით დაემხო და ქვეყანაში რეზა ფეხლევი დაბრუნდა. საინტერესოა, რომ ამ ოპერაციას ხელმძღვანელობდა ქერმიტ რუზველტი, შტატების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პრეზიდენტის თეოდორ რუზველტის შვილიშვილი. შაჰის ხელისუფლების წინამდე დაგეგმილი და განხორციელებული ღია და ფარული ოპერაციების, რომლებშიც საბჭოთა დაზვერვა აქტიურად მონაწილეობდა, წარმატება იმითაც იყო განპირობებული, რომ ირანს დაზვერვისა და კონტრდაზვერვის სამსახურები ფაქტიურად არ ჰყავდა და მხოლოდ პოლიციის იმედად იყო. ირანის სპეცსამსახურების ფორმირების პროცესში აქტიურად მონაწილეობდნენ შტატების CSS-ი და დიდი ბრიტანეთის MIEX-ი და ისრაელის მოსადი. ირანის სპეცსამსახურების ფორმირების პროცესი 20 საუკუნის 50-იანი წლების მეორე ნახევარში დასრულდა, როდესაც 1947 წლის მარტში ქვეყნის უსაფრთხოებისა და ინფორმაციის ორგანიზაცია სავაკი შეიქმნა. თავიდანვე ეს სპეციალური სამსახური ირანის შაჰის მოჰამედ რეზა ფეხლევის რეჟიმის საიდუმლო პოლიცია და შიდა პოლიტიკური რეპრესიების ინსტრუმენტად გადაიქცა. ამავე დროს სავაკის მთავარი ფუნქცია
Iranis განვითარებულ ცივილურ და ისლამური ფუნდამენტალიზმისგან თავისუფალ ქვეყნად გარდაქმნისთვის ხელშეწყობა იყო. Თურქეთის მაგალითი, სადაც სამხედრო ძალები და სპეცსამსახურები აკონტროლებდნენ დასავლური განვითარების გზაზე მდგომ ქვეყანას, ირანის შაჰისთვის ძალზე მიმზიდველი იყო. 1970-იანი წლების დასაწყისში სავაკში 5000-მდე ოფიციალური თანამშრომელი და 20-ჯერ მეტი აგენტი და ინფორმატორი ირიცხებოდა. ირანში ისინი აქტიურ კონტრდაზვერვით მოქმედებებს აწარმოებდნენ. Როგორც საბჭოთა დაზვერვისა და შაჰის ოპოზიციის მიმართ, ასევე უყურადღებოდ არტოებდნენ შტატების დაზვერვასაც. ქვეყნის გარეთ სავაკის მთავარი სამიზნე ეგვიპტის, სირიის და საბჭოთა კავშირის სპეცსამსახურები და დიპლომატიური ორგანიზაციები იყვნენ. Უნდა ითქვას, რომ სავაკი შაჰის მტრების წინააღმდეგ მოქმედებებში კანონის დაცვას დიდად არ დაგიდებდა. Და 1957-79 წლებში ტერორში ყავდა ირანის მთელი მოსახლეობა. მიუხედავად ამისა, ისიც უნდა აღინიშნოს, რომ სავაკმა მაინც ვერ შეძლო შაჰის რეჟიმის გადარჩენა. ჩვენ დღევანდელი გადაცემაც მორჩა. მას შემდეგ, რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო 24 თებერვლიდან ვითარცა დღემდე, არც ისე დიდი დრო და მეორე მხრივ არც ისე ცოტა დრო არ გასულა რაღაცეების შესაფასებლად, რაღაცეების გადასაფასებლად. უპირველეს ყოვლისა, ალბათ ადამიანის სიცოცხლის მეტად დაფასებისთვის მეტი დრო გქონდა დასაფიქრებლად, მაგრამ რა გინდა რომ ქნა, ომს თავისი სასტიკი წესები აქვს. Ომი ანგრევს და კლავს ყველაფერს. ომი ანადგურებს შექმნილს. ყველაფრის აღდგენა შეიძლება. დანგრეული სახლების, ინფრასტრუქტურის, წყლის, დენის, ყველაფრის, გარდა დაღუპული სიცოცხლეების. ისე როგორც ყველა სხვა ომს, ამ ომსაც უამრავი ბავშვი სიცოცხლე ეწირება. ნადგურდება ერის მომავალი. ადამიანის სიცოცხლეს კი ვერც აღდგენილი ქუჩები და ვერც გაჩახჩახებული ქალაქები ვერ შეცვლის. ომი, რომელიც აპრიორში ყველა მხრისთვის წაგებულია. რადგან სიმართლე და გადარჩენა მხოლოდ მშვიდობაშია. მშვიდობას გისურვებ, ჩემო საქართველო, და მშვიდობას გისურვებ დედამიწა. მე ბესო ჩუბინიძე ვარ, ჟურნალისტი. ტელეკომპანია სეზონიდან გადაცემით სტალინი. მომავალ კვირა დღემდე გემშვიდობებით. товарищ. Разрешите за светлое будущее народу. В её борьбе против войны. Что лучшие дивизии врага за сохранение мира. И лучшие части его войск уже разбиты.